მოგესალმებით! მოგესალმებით რაღაცა გემრიელობებით? კი. ესე იგი, ემილიას და დანიელას რაღაცა თავისი ისა აქვთ რეცეპტი. ტანიას უფრო ვიდრე მე თავის. ასე რომ მოდი დავიწყოთ. ხო! და ისეთი რაღაცა რომ დარწმუნებული რას ვამზადებთ? ისეთი რაღაც უნდა მოვამზადოთ. ნახავ. რა მითხარი? რომ დარწმუნებული ვარ აუცილებლად სახლში მოამზადებ. მითხარი? არ ვიცი რამე სახელი ქვია? გაქმის კრეკეტი და დესერტი. ჩვენ გავამზადებთ სუფლეს და ჩვენ ეხლა უნდა დავიწყოთ, იმიტომ რომ მერე უნდა გაიყინოს და მერე დავიწყებთ ბარემ სუფრა. თქვენ რეცეპტს. მოდი სუფრა გავამზადოთ. ხო, სუფრა უნდა გავამზადოთ. სუფლის გამზადება სუფრა გავამზადოთ. ხო, სანამ დავიწყებთ, ესე იგი ინგრედიენტების რაოდენობა, გრამაჟობა და ყველაფერი იქნება ვიდეოს ბოლოს. ვამზადებთ ქაქმის კროკეტს. ძალიან მარტივი რეცეპტია. პირველ რიგში გვჭირდება ბრინჯი, მოხარშული. როგორ მოგწონთ გოგოებო ჩემი მოდური ბრინჯის ჩანთა? მოიწერეთ კომენტარებში. მანამდე მე და დანი მოვამზადებთ სუფლეს და ამისთვის ჩვენ დაგვჭირდება ჯამი და ჯელე. მიყვარს გახსნა. დაგვჭირდება ადუღებული წყალი. ერთოს არ ჩასხა, მე ერთი ვარ აქედან რაღაც წერტილი, იმიტომ რომ სულ ვარდისფერი ვარ და ვგავარ ამ ფერს. უნდა დაურწმუნდეთ, რომ არც ერთი კრისტალი არ არის დარჩენილი. კრისტალი რა? კრისტალი ხო ის კრისტალია. ხო, კრისტალებია მაგ. კრისტალი? კრისტალი არ იჭმევა. აი აქედან. კრისტალი არ იჭმევა და როგორ? კრისტალი სულ სხვაა. ეს საჭმელი. გვჭირდება მიქსერი. იმედია მთელი სახლი ტკბილიანი არ გახდება. ვაიმე დედა, ყველაფერი კარგად ხარ. რა, რა, 20 წუთი უნდა იყოს ესე. მხოლოდ მთელი სახლი იქნება ტკბილიანი. ნახეთ რა გამოგვივიდა. ეხლა ეს უნდა გადმოვიღოთ აქეთ და ჩავდოთ მაცივარში. ჟელეა იმენა. ჟელე კი არა, სუფლე. ძალიან მაგარი. რომ მაგარია. და ეხლა ეს უნდა ჩავდოთ მაცივარში. არა, ამის გარეშე არ საერთოდ არა. ერთი და ჯամ. და ეხლა ეს ჩავდოთ საყინულეში, სხვათა შორის არის სასარგებლო და როგორც ვიცი ძალიან ფაფუკი იქნება. ცოტა ხნით დაგემშვიდობებით და მალე შევხვდებით. ჩვენ კი ვაგრძელებთ. უნდა დავხრიტოთ ქათმის ფილე. საწყალი ფილე. შემდეგ უნდა დავჭრათ. ბლენდერის ჭიქაში მოვათავსოთ ჩვენი ბრინჯი. ვამატებთ ფილეს. შემდეგ საფანელი. ეფექტები, სპეცეფექტები. და ორი კვერცხი. არ გააკეთო თორე დაგერხევა. და ეხლა ეს უნდა ავთუფუფოთ. ვა. ესე. შემდეგ. რაღაც საინტერესო უნდა გამოგვივიდეს წესი. და გემრიელი. სავარაუდოდ მოვრჩით აქ, ეხლა ტანია გააგრძელებს. ბაბამ! აბა რა გამოვიდა? ნაგეცებს ჯერ დაახლოებით კი არ გავს. რა დროს დაიმსგავსება შენი აზრით? აზრზე არ ვარ. გადავიდეთ შემდეგ ეტაპზე. რა ხდება? ვამატებთ ქვილს. ხაბარია. მე ყველა ვარიანტში ვჭამ ორივეს. მეც. შავი წვფილი, პაპრიკა. შემდეგ ნაღები ამ რიგზე. მარილი. და ეს უნდა ავრიოთ. ძალიან გემრიელი ფაფა გამოდის. იუ. აბა, ვინ არის მზად ნემსის გასაკეთებლად? მე არა. დედამ უკვე მოემზადა, ეხლა ემილია მოიტანს დიდ ნემსს და ვიღაცა გაიკეთებს ნემსს. დედა რას აკეთებს? ნემსისთვის საჭიროა ზეთი. ხელების ზეთი. აუცილებლად. აუცილებლად, რომ ნემსი კარგად გაკეთდეს ტაკუნებზე. რას გვიმზადებთ, ა? ეს არის ეხლა კროკეტებს თუ კრაკადილებს თუ რას? კრაკადილებს. ვი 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 ვი. დანი, ნახე რა მაგარია. დანი. პირი დახურე, ჯერ მე შეიწვევს. ოჰოჰოჰო, პირველი ვინ ჭამს? მე მივიღებ პირველი, არ მინდა. რაღაცა საინტერესო გამოდის რა. ჩვენ ესეც გვინდა, მაგრამ მე და დანი უფრო ველოდებით რას? სუფლეს. ოჰოჰოჰოჰო. დაიბრაწა. სანამ ბოლომდე მომზადდება, უკვე მაგარი სურნელი დადგა სახლში, ჩვენ ამისთვის გვჭირდება სოუსი. ამისთომ არ გვინდა. ესე გვჭირდება ორი კვერცხი. ნიორი. ერთი კბილი ნიორი, ეგრე ვფიქრობ. ოპ. ლიმონი. ლაიმი არ არის. რა არის ეს? ლაიმი. ლაიმი? ლიმონი. Это ლიმონ. ლიმონი ყოფილა? მე როცა პატარა ვიყავი. ხედავ? ესეთები შეგიძლია? ერთ წელს მე როცა ვიყავი პატარა, რაღაც სამზარეულო მქონდა ვარდისფერი და მანდ მქონდა ეგ ლაიმი რა და ვამბობდი მწვანე ლიმონი. ზეითუნის ზეთი. ჩავაწვროთ ლიმონი. აბა, ვინც უნდა გასინჯოს ლიმონი? მე. ერთი წვეთი. მაგარია. მეც მინდა. მოდი შენც. უნდა ავთქვიფოთ. მე კიდე ლიმონი. ნახეთ რამდენი გახდა სოუსი. საკმარისია. მე ხო სულ მაქვს პირში ის რა ქვია? ლიმონი. ლიმონი, ხო. პარაპამ პარაპა. ვაუ, ვაუ, ვაუ. და მოვიდა დრო დაგემოვნების. აბა, ნახოთ. ამჯერად ძალიან მაინტერესებს ჩვენი. ეს ხელები არ იქნება. ნახოთ. როგორია? ძალიან მაგარია. აუ, სოუსი მაგარი იქნება. დანი შენც გასინჯავ? დანიც ხელს ვერ ჭამს, ხო იცი? ანუ ვიცი რომ მიირთმევს გემრიელად. მე ჩვენი მაინტერესებს ძალიან. ეგ გაყინული. აუ, ამოვიღოთ რა ჩვენი. მე ამოვიღე. ნუ. ჩვენც ამოვიღებ. გირჩევთ მოამზადოთ, ძალიან მარტივია და ამით ვიდეო არ სრულდება, იმიტომ რომ ამათი, არ ვიცი, დესერტი მზადდება ჯერ კიდევ, მაგასაც აუცილებლად გაჩვენებთ. ჯერ კიდევ მზადდება, კაცო? მანამდე უკაცრავად მივერთვეთ. წეს უკვე მზად არის, ვნახოთ. ძალიან მაგარია. სანამ გავხსნით გამოიწიე. ნეტა რა გამოვიდა? ჭირდება. აბა. ოთხი კოლ შენც ხო გასინჯავ? კი. დანი, შენი აზრით გამოვიდა და? თქვენ ძალიან მაგარი გამოვიდა. თქვენ მეორე ქალბატონო, თქვენ მესამე ბატონო. კაი, აქ დადებთ. და მე მეოთხე წვერიფერი. მე ერთად გავსვათ მინდა. აი აქედან, აქედან. ნეტო რა გამოვიდა? თუ გინდათ შეგიძლიათ ხილიც მოაყაროთ ზემოდან. მოიცა, მოიცა. პირველი მე. მაგარია? იჭრება? აჰა. როგორც ტორტი. მეც. გამოგივიდეთ გოგო? კაი, პირველი მაშინ. მეორე მე. როგორი ემოციებია? მეს მინდა. და შეგიძლია თეფშზე რო დადო ერთი ცალი? გნერია. ძალიან კაია. უგნერი შენ. ვაუ, ანუ თქვენც გამოგივიდა, ჩვენც გამოგვივიდა, ეგრე გამოდის? უფრო გემრიელია. ჩემი უფრო გემრიელია. ვაუ. ნამდვილად კარგია. მაგარია. აბა, ჩვენ კი ამით გემშვიდობებით და აუცილებლად შევხვდებით მალე. სხვათა შორის ემილი ფემილიზე თუ რა ვიდეო გადავიღოთ, ან როგორი ვიდეო, კომენტარებში მოგვწერეთ, აუცილებლად გავითვალისწინებთ. აბა, კარგად. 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 ემილი ე მოდი ერთად..